გამარჯობა, მე ვარ ვაკო და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ Galaxy smartphone-ების კამერის ექსკლუზიურ ფუნქციაზე კადრი ერთი შეხებით, იგივე single take. Ამ რეჟიმში smartphone-ის კამერა relax-ზე თითის ერთი დაჭერით იღებს სხვადასხვა ტიპისა და ეფექტის ფოტოებსა და ვიდეოებს, შემდეგ კი გვთამაზობს 15 წამიან ფოტო-ვიდეო კოლაჟს. Კადრი ერთი შეხებით ხელმისაწვდომია როგორც ძირითადი, ასევე ფრონტალური კამერებით. Კადრი ერთი შეხებით, გადაღების დროს კამერა იღებს სტანდარტულ ვიდეოს, აჩქარებულ გადაღებას, შენელებულ გადაღებას, რევერსულ ვიდეოს, ფოტოებს ფილტრით და კიდევ რამოდენიმე ტიპის დამატებით კადრს, პერსონალური პორტრეტების ჩათვლით. Საბოლოო ჯამში კადრი ერთი შეხებით სასარგებლოა მაშინ, როდესაც ჩვენ გვინდა დავაფიქსიროთ სადღესასწაულო აღნიშნები ან დაბადებით დღის ტორტის ჩაქრობა და მსგავსი ტიპის დასამახსოვრებელი მომენტები. Რეჟიმი კადრი ერთი შეხებით საშუალებას გვაძლევს შევინახოთ მნიშვნელოვანი მომენტები მრავალფეროვანი ფორმატით. Თუ გსურს გაიგო მეტი Samsung-ის მობილური მოწყობილობებისა და შემოთავაზებების შესახებ, ეწვიეთ ჩვენს ოფიციალურ ვებგვერდს, რომლის ბულის აღწერაში. Დღეისათვის სულ ეს იყო, გემიშვნევებით მომავალ შაბათამდე.